ავით ბერძენიშვილი რესპუბლიკური პარტიის ერთ-ერთი ლიდერი არის. ხალხისტოვანი მოგესალმებით და მადლობა სტუმრობისთვის. ეს არ არის ლოკალური პროცესი, რასაც ხედავთ თბილისის ქუჩებში, ეს არის გლობალური კონტექსტის ნაწილი. აი როგორ პასუხობს ივანიშვილის ხელისუფლება ამ პროცესს? თქვენ ყველაზე მკაფიოდ შეგძლიათ თქვა არის თუ არა ეს ივანიშვილის ასლანიზაცია? დღეს ბევრმა გაიხსენა ეს, თქვენზე უკეთ ამ შედარებას ვერავინ ვერ ახსნის, რამდენად რელევანტურია. წლებია რაც ეს პროცესი დაწყებულია, ეს ტერმინიც ივანიშვილთან მიმართებაში რამდენჯერმე გვიხმარია, რომ ასლანიზაციის პროცესი მიდის. მეც გამახსენდა 2003 წლის შემოდგომა, შევარდნაძის ჩასვლა ბათუმში, სტადიონზე კონტრაქცია, ასლანის და შევარდნაძის ერთობლივი შეხვედრა. იქ მოთხოვეს სწორედ შევარდნაძე, სააკაშვილი და ბერძენიშვილი უნდა მოისპოსო კვარებით, მოკლედ ტრად გამოცხადება იქ იყო და მერე მივიღეთ ის კარიკატურული კონტრაქცია, რაც თბილისში იყო და 22 ნოემბერს მე ვიყავი მთავარი ორიენტირი ბათუმიდან ზალად გამომგზავნილი ადამიანების, შემომეხვიენ და მითხრა შეშინებულებმა, რომ ძალიან ცოტანი აღმოჩნდნენ, მაგრამ რამდენიმე ასეული კაცი იყო, თქვენთან ვართ ბატონ დავითო, თითქოს ჩვენს მხარდასაჭერად იყვნენ ჩამოსული, თუმცა იმათი დიდი ნაწილი თბილისიდან გაბრუნდა სწორედ ასეთი მუხტით. მე ვფიქრობ, რომ ამ კონტრაქციაზე, აი ამ კონტრაქციაზეც, რაც 29-ში იქნება, აღმოჩნდებიან ისეთი ადამიანები, რომლებიც ივანიშვილს უდათ მიუბრუნდება, იმიტომ რომ მათში იქნება საკმაო ნაწილი გამორეკილი ხალხის, იმ ადამიანების, რომლებსაც დაემუქრებიან სამსახურის დაკარგვის და გასაგებია, რომ არც ერთ ხელისუფლებას არ გასვლია. ასეთ ხელისუფლებას კი არა, უფრო კვალიფიციურ ხელისუფლებებსაც არ გასვლიათ ხოლმე საარჩევნო ყუთთან გადაწყდება ყველაფერი. მაგრამ ეს არა რუსულ კანონს, არა რუსეთს, ევროკავშირს კი ერთობა გვინდა. ახალგაზრდებმა ამოთქვეს თაობის მთავარი სათქმელი, ამოძახილი. ილია ჭავჭავაძემ თვითონ 78 წელს რუსეთის იმპერია, ოსმალეთის იმპერიას ბათუმის ოლქი რომ წაართვა, ილიამ თქვა, რომ ჩვენ არას გვაშინებს ის, რომ მათ სხვა სარწმუნოება უჭირავთო და სამუსლიმანო საქართველო ჩვენ ძმებიაო და თვითონ თქვა მამული ენა ისტორიაო. და ეხლა ეს მამული ენა, ერთობა, ახალგაზრდებმა ეს ერთობა არის ბევრი თვალსაზრისით უმნიშვნელოვანეს მრავალფეროვანი ერთობა. ჩვენ უნდა დაუპირისპიროთ ხელისუფლების ამ რუსულ ანტიდასავლურ პოლიტიკურ ნაბიჯებს, უნდა დაუპირისპიროთ ჩვენი მრავალფეროვანი ერთობა. ეს მრავალფეროვანი ერთობა უნდა გამოიხატოს პოლიტიკურ კონფიგურაციაში და მე ვფიქრობ, აქეთკენ მიდის გზა. ივანიშვილის ხელისუფლება ხელს უწყობს მის და უნებურა და ჩემ და სასიხარულოდ საქართველოში პოლიტიკური ოპოზიციის კარგ კონსოლიდაციას და პრეზიდენტი ითამაშებს ამაში ძალიან კარგ როლს. ამაზე ვიკითხავთ აუცილებლად ბატონ დავით, აი რომ დავასრულოთ აქეთ კონტრაქციის ნაწილში, რას ნიშნავს რისი თქმა სურს, ან რას ნიშნავს ივანიშვილი რომ გამოჩნდება თავად პერსონალურად? ჭარბინდობა აქვს, მას გონია რომ ჭარბინდობა აქვს. ივანიშვილის მიმართ ნდობა თუ დაახლოებით 1/13-ის რაიონშია, მაქსიმუმ 40%-მდე თუ არის, დანარჩენი 60-65% აქტიურად მის წინააღმდეგ არის. ამიტომ ის მისი 1/13-ის მობილიზება რომ აკეთებს ინტელექტუალურად უჭირს 2/13-ის მობილიზაცია უფრო ხდება მის წინააღმდეგ. იმიტომ რომ ივანიშვილის მიმართ 1/13 თუ მომხრია და 2/13 თუ კატეგორიული მოწინააღმდეგეა, 3/13 მის მიმართ კრიტიკულია და აი ამ კრიტიკულ 3/13-ს ჩუქნის ქართულ პოლიტიკურ ოპოზიციას, თუ ოპოზიცია ივარგებს. ქართული საზოგადოება ამას არავის არ შეარჩეს, არავის არ შეერჩენია კონტრაქციები, არავის, და ჯერ ეს არ არის გულწრფელი. რითი გამოდიან? სიბნელით გამოდიან. ესენი გამიხდნენ ახლა ილია ჭავჭავაძის დამცველები, ორი წიგნი არ წაუკითხავთ. რა იციან ილია ჭავჭავაძემ, როდის რა თქვა? ესენი რომ გამოდიან და ისევე როგორც რაღაცა სარწმუნოებაზე ლაპარაკობენ და სახარებაზე და ასე შემდეგ. სარწმუნოების მთავარი მღვდელმთავრებიც არიან საქართველოში. აიღონ მაგალითი ამერიკის ეპისკოპოსისგან, საბაინს კირველისგან აიღონ მაგალითი. არიან ასეთი ეპისკოპოსები, არიან ასეთი სასულიერო პირები, ისინიც უმცირესობაში არიან იქა, გასაგებია, მაგრამ ეს უმცირესობა არის მთავარი ორიენტირი ქართული
თანამედროვე ევროპული სტანდარტებით მოფიქრალი და მსხოვრები მორწმუნეების. ასეთი ვითარება გვაქვს. ჩვენ მე ვარ ძალიან იმედიანად წინა შეხვედრის დროსაც გითხარით, რომ ძალიან იმედიანად ვარ ქვეყნის გარეთ, ქვეყნის შიგნით და ხელისუფლება რა ვიცი, საკუთარი თავის გადასარჩენად, საკუთარი თავის დასამარების სერიოზულ შესაძლებლობებს გვაძლევს და ეს ჯენზი და ეს თაობა ისეთი ძლავრი შენაკადია და ისეთი ძლავრი ავანგარდია აი ამ წინააღმდეგობის. ძალიან ივანიშვილისთვის მიუხედავად იმისა, რომ წინა ივანიშვილისთვის კი არა, ცოდვა გამხელი ჯობია, ბევრი ჩვენგანისთვისაც ამ მასშტაბის რაღაცა ასე გადმოდინება კი სურვილი ჰქონდა, მოლოდინიც ჰქონდა, მაგრამ მასშტაბებში მე ვერ დავიბრალებ, რომ ეხლა ძალიან მყარად ვიყავი დარწმუნებული, რომ მასშტაბი ეს იქნება და შარშან მარტში უკვე დავინახე, რომ ესაა, ამიტომ წელს ველოდი და შარშან ასე იმდანაც არ, ეს გასაგებია, მე ძალიან კრეატიულები არიან. ჩვენ მათ მივყვებით, მე გავიხსენე, რომ აგერ 20 აპრილს შესრულდა რესპუბლიკური პარტიის განაჩენის 20 წლისავე 40 წლისა 40 წლის წინ საქართველოს სსრ უზენაეს საბჭოს საბჭოთა ხელისუფლებამ აღიარა რესპუბლიკური პარტია კომპარტიის გარდა ცალკე აღებულ საფი დაპირისპირებულ პოლიტიკურ ძალად. რა თქმა უნდა, განაჩენის ყველა აბზაცი წინ ეწერა ეც ეგრეთ წოდებული, აი ეს ეგრეთ წოდებული რესპუბლიკური პარტია დამოუკიდებლობის იდეის მატარებელი იყო და ბევრი სხვა კიდე, ეს ეგრეთ წოდებული ჯენზის, ეს ეგრეთ წოდებული ახალგაზრდა საწყლები დაბნეულები. აი ამ ჯენზის ამაქსების შემდეგ ამოცხადებს 100,000 მოქალაქე უნდა გამოიყვანოს ახალგაზრდა. ისთვის რისი ჩვენება, თავად ხომ იცის ივანიშვილმა, რომ ამისთვის ორგანიზება არის. არ ვარ მაღალი აზრის. ორგანიზებული იქნება ავტობუსებს ჩამოყვანულ ხალხს და საჯარო მოხელებს ნახავთ დიდი ალბათობით. კი, ეს ყველაფერი იქნება, მაგრამ ისინი ისე რაციონალურად ვერ ფიქრობენ, თავისთავს უმტკიცებს. ჯერთი ადამიანს არ შეუძლია თავისთავს გამოუთხდეს, რომ მისი ჭარბი ნდობა ძალიან სასაცილო ტერმინია. იმ დროს თქვა მას, რომ ჭარბი ნდობა მაქვსო, როცა ეს ნდობა აღარ ქონდა. როცა ეს ნდობა ნახევარზე შესამჩნევად დაკლებია, კარგია, მობილიზებას ვიწყობს ხელს ივანიშვილი, ანტი ივანიშვილის ადამიანების მობილიზებისთვის. ანიდან ხოემდე, ვინც კი ყველა ოპოზიციაშია, ასეთია საქართველოს ისტორია, პოლიტიკური ისტორია. 90 წელს ზვიად გამსახურდიებს გვალმა მაგიდამ მიფერთხა სხვა ოპოზიციური ჯგუფები და ერთ-ერთი დაამარცხა კომუნისტური პარტია. 2003 წელს ნაციონალური მოძრაობის რესპუბლიკელების და კონსერვატორების ერთობამ სხვა ჯგუფებთან ერთად, ძირითადად ეს იყო მიფერთხა შევარდნაძე აბაშიძის ერთობა. 2012-ში ქართული ოცნების კოალიციამ ერთ-ერთი მოუგო ნაციონალურ მოძრაობას. ეს მომენტია, ამას უსვლა მხარს. არ ვა კონკრეტებ, მრავალფეროვანი ქართული ოპოზიციური ერთობა. ეს არის პასუხი. კონკრეტ, მაგრამ უფრო რომ დავაკონკრეტოთ, რას ნიშნავს ეს? ნუ ამის რამდენიმე ვერსია არსებობს. რა ვერსიასთან ახლა გამოწვევა არის საერთოდ? თქვა გარკვეული ტიპის კოორდინაცია არის აქციის წინ ოპოზიციას შორის, შემდეგ როგორ გაგრძელდება, ეს არ ვიცით ხო. თავარი ამბავ, აი სააკაშვილი ახსენეთ, სააკაშვილმა პრაქტიკულად გაიმეორა ის, რასაც ლაპარაკობს არა იმდენად საჯაროდ, რამდენადაც უფრო პოლიტიკურ კონსულტაციების დროს სხვადასხვა პოლიტიკური ჯგუფის წარმომადგენელი და მინიშნებები არის საჯაროდაც. Ну, Миша, ეს თქვა უფრო მე კარგია, რომ ნაციონალური მოძრაობის ფაქტობრივმა ლიდერმა და ხელმძღვანელმა განაცხადა თანხმობა, თუნდაც ეს იყოს დავარქვათ ამას, რომ თანაინიციატორია ამისი, განაცხადა თანხმობა, რომ არა ხუთი ნომრით, სხვა ნომრით, ნეიტრალურ ნომრით ნაცების და არანაცების ერთობა შეიძლება იყოს. ეს არის ერთი ვერსია. არსებობს სხვა ვერსია, რომ ნაცები ერთად და არანაცები კიდე ერთად. არსებობს ვერსიები, არსებობს კარგი ვერსიები, მაგრამ არსებობს ცუდი ვერსიებიც. მე ამდენი ხანი ვლაპარაკობ პატარების დიდი გაერთიანება 1 2 3, მაგრამ არ იძლევა ხელისუფლება იმის შესაძლებლობას და არც ქართულ ოპოზიციაში არის ახლა ისეთი ჩამოყალიბებული მზაობა, რომ 4 ფლანგით შეუტიოთ. ან ერთი თუნდა შეუტიოთ, ან ორი თუნდა შეუტიოთ. მე ვფიქრობ, აქამდე დაიწურება ეს ამბავი და ძალიან მნიშვნელოვანია პრეზიდენტ ზურაბიშვილის როლი.
ისე კმაყოფილი ვარ და ისე ამაყათვაც ხადე პრეზიდენტ ზურაბიშვილს არავითარ 8 წელს არ უბატებ წინ. დაუბრუნდეთ ისევ ხელისუფლების გზავნილებს, ყოფილი პრემიერი ღარიბაშვილი გამოჩნდა და თქვა რომ აი ევროკავშირში აი ხამზად არ არიან თუ იქნებიან მზად, გაბაუქმებთ უცებ ამ კანონს, ხოთეშერს კახა გოგოლაშვილს კონდა თეონა კარგი შეფასება რომ აი ნობელის კომიტეტს რომ უთხრა რომ ნობელი მოგვეცით და წერაკითხვას მერე ვისწავლით, აი დაახლოებით ასეთი იყო. ეს იყო პირდაპირ როგორც განაღიარება იმის აღარვის აღარის წრაფვის ლინგვისტიკაში ამის გამოჩენა რომ არ გვინდა ან ეს მაინც არ გამოვა თუ ნახავთ რაღაც ქმედებებსაც რამდენიმე კომპონენტიანი არის ღარიბაშვილის ეს ტექსტი ჩემი აზრით ნობელის რომ გაიხსენეთ მეც გამახსენდა ხანდახან ხუმრობდი რომ ვიზინა ივანიშვილს მიაჩნდა რომ ურჩხული მოაშორა ქვეყანას და რეგიონს და მსოფლიოს და ნობელის პრემიაზე კი არა რომელი რაღაცა სხვა ნაკლებ მნიშვნელოვან პრემიაზეც კი არა ვინც არადგინა რაღაც არ დაუფასა მსოფლიომ ამხელა არა ადეკვატური თვით შეფასებები არის იქა. რაც შეეხება ღარიბაშვილს, ღარიბაშვილი ძალიან წვრილი ჩურჩ პატარა ჩურჩუტაინი თავის პაცია ნაპრემიერა ორგზის ნაპრემიერ ექსპრემიერის ჩურჩუტაინიდან უყურებს რომ მე ჩემი პრემიერობით აგერ კანდიდატის სტატუსი მივიღე. ეს მაქსიმუმია. ახლა დანარჩენები რას იზამენ? იქ რა თქმა უნდა ღარიბაშვილი და კობახიძე ახლა დიდი მეგობრები არ არიან და უკმაყოფილოა რა თქმა უნდა ღარიბაშვილი რომ მეორეჯერ გამოიყენეს და გადაწიეს გვერდზე. ასეთ ვითარ ერთი ეს კომპონენტი არის, მეორე რა თქმა უნდა არის საერთო მიდგომა ეს ივანიშვილის არის პირადად ივანიშვილის თორე ახლა დანარჩენები მხოლოდ შემსრულებლები არიან. ეს მიდგომა არის ესეთი რომ ასეთი ვარ მე მიხსენებია ხოლმე თქვენს ეთერშიც ორბანიზაცია საქართველოს პოლიტიკის ორბანიზაცია საქართველოს ორბანიზაცია არ გამოვა ეს ორბანიზაცია იმიტომ ორბანი თვითონ არის აუტსაიდერი ევროკავშირში და ვერაფერს ვერ ბლოკავს აბსოლუტურად ვერაფერს ვერ ბლოკავს ევროკავშირმაც გამოყო 50 მილიარდი უკრაინისთვის და აგერ ამერიკამაც გამოყო 61 მილიარდი უკრაინისთვის სამხედრო დახმარება ასე რომ ამ ვითარებაში ხელისუფლება მისი ქმედებებით სულ უფრო და უფრო ანტიდასავლური რომ არის სულ უფრო და უფრო ჩრდილოურია და ანტიდასავლურობის ერთ-ერთი ალტერნატივა საქართველოში არის ყველა სხვა მემართულება ჩრდილოეთია ყველა სხვა აღმოსავლეთია ეს გავლენა იმ დორედ მიდიოდა პოლიტიკური პროცესი გიანოდი ამბობდა რომ აი შავი გედის ეფექტი რაღაც ისეთი თუ მოხდება რა და მადლობა ივანიშვილს ხო აი რუსული კანონი შეიძლება იქცეს ამ შავი გედის ეფექტის ქვა არის საქართველოში ის თაობა რომელიც გაიზარდა დამოუკიდებელ საქართველოში, რომელმაც მიიღო წრთობა, რომ ეს არის მისი სამშობლო, რომ აი ამ სამშობლოში მისი დედაქალაქი არასოდეს არ ყოფილა მოსკოვი, მას არ აინტერესებს რუსული პაპსა, მან არ იცის მის უმრავლესობაში ენაც კი და არ საინტერესებს, მან ინგლისური იცის, ამ თაობამ ინგლისური იცის უფრო ამ ვითარებაში. და ეხლა ლაპარაკი იმაზე დოსტოევსკი მაგარი იყო და ტოლსტოი მაგარი იყო, ხო, იყო, მაგრამ ნუ ბალზაკი ძალიან მაგარი იყო და ჰიუგოს და ასე შემდეგ. ეს აღარ ჭრის რუსეთისადმი ინტერესი არ არის, ზურგი დგას ჩვენი ახალგაზრდობა და არაფერი არ მოყვება მას ასე მეგობრებიც კი არ მოყვება. არც ნანათესავ, არც ამეგო რაღაცა მე რომ რუსეთში დამრჩა მებრძოლი მეგობრები, ვინც კი ცოცხალია, დარჩენილი იმათ რომ გულშემატკივრობ, იმიტომ რომ იმ ქვეყანაში კარგი ადამიანობა რთულია გაცილებით ვიდრე ჩვენთან, ასეთ ვითარებაში მათ ესეც არა აქვთ. მათ ეს ბუმაც კი არა აქვთ. არავინ არ ეცოდებათ იქ, არავის მიმართ სოლიდარობის მოთხოვნილება არა აქვთ, პერსონალური სოლიდარობის. ამიტომ ამ ვითარებაში ამ თაობამ ჯერთი იმდენი რამ გამოამჟღავნა, რაც არიცოდა, ისევე როგორც ჩვენ 80-იან წლებში რაღაცები ისეთები ჩვენი მომავლობა რო არის ცოდა. სხვა სხვა ტიპის შიშები აქვს ივანიშვილს, როგორ გონეთ, აი პოლონეთის მაგალითი არის ხოლმე საინტერესო, როცა არჩევნებში გადამწყვეტი როლი შეასრულეს მათ შორის ახალგაზრდებმა, ამ კუთხითაც გვიპასუხეთ მოკლედ და ასევე საინტერესო იყო დღეს კობახიძის სამიზნე დინამოს თბილისის ხელმძღვანელობა, ზოგადად ფეხბურთის სპორტი და ეს მიმართულება. იმიტომ რომ თბილისის დინამო რაღაცა კარგი ისა თქვა, ხო, პოზიცია გამოხატა. კარგიო ძალიან. მხოლოდ დროშები და გადაცვალე ბუდუზიჟი ბაზაზე. ქუთაისში აკაც წინ არის. ფეხბურთელებს და ყველა დანარჩენი აყვა მერე და ერთი ჩემი ძალიან კარგი სტუდენტია. რამდენხანს უნდა გარჩინოთ ქუთაისელი? რამდენხანს უნდა გარჩინოთ ამ ქუთაისლებო? ამას გასაკუთრებით. ხო, ხო და ხო, ამ ვითარებაში
ვერ მოუგებს საქართველოს ახალგაზრდობას, ესეც ხო ჯენზია და ნაჯენზარი, ანუ ახალგაზრდები არიან, ფეხბურთელები ხო, ახალგაზრდები არიან 20-22 წლის არის კვარაცხელია და 25-ის და 28-ის რო არის, აი ეს შემადგენლობა ჩვენმა კალათბურთელებმა შენგელიას მიმართ იყო გუნდის კაპიტნის მიმართ იყო პრეტენზია რომ რა გინდოდა ამ ცსკაში რო ითამაშებოდა უკრაინაში ომი რო დაიწყო წავიდა ეს კაცი იქა და ანცმებს შეამოვლინდა ცსკაში რო თავში გამოვიდა კაცი და კაპიტანია მოქმედი კაპიტანია მთავარი ქართველი კალათბურთელია ყოფილი კი არა და თქვა ხო ევროპის ჩემპიონატზე მოთამაშია დიდ გუნდში მოთამაშე კალათბურთელია იტალიის ჩემპიონატში თამაშობს ასე თვითონ გამოვიდა და თქვა რომ ეს ხო არა რუსულ კანონს და რუსეთი ამიტომ ამ ვითარებაში ხელისუფლება უზრუნველყოფს საკუთარ პოლიტიკურ კრახს და მაგრა რა უნდა ვერივარგოს ოპოზიციამ რომ ეს ვერ გამოიყენოს საზოგადოება და მისი ახალგაზრდობა რამდენი ახლავე აი ბოლო 10 წამი მინდა 200 300 1000 ახალგაზრდა ჯენზი მოვარჩევნებზე ეს წვეთს არჩევ მილიონი ბარიერ გადალახული ხმა ანგრევს რუსეთ საქართველოში მადლობა დიდი დავით ბერძენიშვილი რესპუბლიკური პარტიის ერთ-ერთი ლიდერი პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს